ქვენ უყურებთ M9-9-ზე ჩვენი მოსმენა, ასევე შეგიძლიათ რადიო უცნობზე FM 98. 2012 წლის 26 ივნის სოფელ მერეთში მოხდა ინციდენტი, რა დროსაც ადგილი ჰქონდა ფიზიკურ შემოხლას. პოლიციის მიერ იდენტიფიცირებული არიან მომხდარ ფაქტში მონაწილე პირები: ჭიღლაძე ლაშა, ოდიშვილი ალექსანდრე, კიკოლაშვილი ალექსანდრე და ბზიშვილი დავითი. აღნიშნულმა პირებმა ჩაიდინეს ადმინისტრაციული სამართალ დარღვევა, რის გამოც დაკავებულები არიან პოლიციის მიერ და გადაყვანილი იქნებიან გორის რაიონულ სასამართლოში. ამ ინფორმაციას პოლიცია ავრცელებს.